მოგესალმებით, მეგობრებო. არ გვინდა ახლა სათვალე. ახლა რა მინდა გითხრათ? დღეს უსმენდი ერთ ძალიან საინტერესო პირს, მაგრამ ამან ინსპირაცია მოახდინა ჩემზე და მინდა გაგიზიაროთ ერთი რაღაც რა. ერთი თვის წინ დაახლოებით ორი თვე ნახევრის წინ, ანუ ორი თვეც შეიძლება იყოს გასული, ზუსტად აღარ მახსოვს როდის. Ეს დისკუსიაში შევედი, რომ დისკუსიაში შევედით ასეთში. შენ გონია, რომ ახლა მიაღწევ ქრისტეს ცნობიერებას? ესეთი კითხვა დამისვეს რა და განზომილებებზე ვსაუბრობით რა, რომ აი მეოთხე განზომილებიდან მეხუთე განზომილებაში და მეექვსე, მეშვიდე ეს არსებობს და ასე შემდეგ და ნუ განზომილებებზე მე ხშირად ვსაუბრობ და ვისაც გაინტერესებთ ჩემი მოსაზრება განზომილებებთან დაკავშირებით, ან მრავალი მოსაზრება, მაგრამ მე მაქვს ჩემი განსაკუთრებული მოსაზრება განზომილებებთან დაკავშირებით, რამე თუ ყველაფერს, რასაც მე ვაკვირდები, ვაკეთებ ჩემ დასკვნებს და არა სხვის მიერ მოცემულ ზეგავლენის ქვეშ ვახდები. ზეგავლენის ქვეშ ვექცევი, ხო? არამედ მე თავად ვანვითარებ ჩემს აზრს. ეხლა რა ხდება, მეგობრებო, ჩემს გამოცდილებაში, რაც მე დავაგროვე ჩემი გამოცდილებებიდან და აი ამ განზომილებებში სიარულით, ესე რომ ვთქვათ, სიარულით კი არა, და ჩემს გონებაში სიარულით, ხო? ანუ რა არის განზომილებები და ასე შემდეგ. მივაღწიე ერთ დასკვნას რა და მე ამ პიროვნებასაც უთხარი, რომ იცით რა არის? ქრისტეს ცნობიერება. წარმოიდგინეთ, 2000 წლის წინ მოსულმა ქრისტემ რაც იქადაგა. უნდა დაიჯეროთ, რომ დღეს 2000 წლის შემდეგ, ქრისტეს შობის შემდეგ, იწყება მისი გააზრება. წარმოიდგინეთ, რამდენი ხანი დასჭირდა სულს, რომ ქრისტეს სიტყვები გაეაზრებინა და კი არ გაეაზრებინა, დაეწყო მისი გააზრება. 2000 წელი დასჭირდა იმისათვის, რომ მოემზადებინა ეს თავისი სულიერება, იმისათვის, რომ უბრალოდ დაეწყო გააზრება, რას საუბრობს ქრისტე. და მინდა გითხრათ, რომ როდესაც ახლა გადავედით უკვე მერწყურის ერაში, სწორედ ეს ის ერა არის, როდესაც ჩვენ გავიგებთ, რა თქვა ქრისტე. და არ გიგონოთ, რომ ეს გავიგებთ მოხდება ერთ დღეში, ან ორ დღეში, ან ერთ წელში, ან 10 წელში. არამედ არ არის გამორიცხული, მეგობრებო, რომ ეს მოხდეს შემდეგ 1000 წლეულში. ანუ ახლა რას ვსაუბრობ მე, ხო? მე ვიძახი იმას, რომ ჩვენ უნდა მივაღწიოთ ქრისტეს ცნობიერებას, ჩვენ უნდა დავიწყოთ ქრისტეს ცნობიერების გააზრება, ხო? და ზოგიერთს გონია, რომ აი ახლა დღეს რო დავიწყებ ქრისტეს ცნობიერების გააზრებას, მე ხვალანზე გან 10 წელში უკვე ქრისტეს ცნობიერებაში ვიქნებით. ესე არ ხდება, მეგობრებო, რა. დღესდღეობით არსებობენ უკვე ქრისტეს ცნობიერებაში მყოფი ადამიანები და ასევე არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ქრისტე არ გაუგეთ და არც მიუღიათ, ხო? და რა არის ახლა ეს ქრისტეს ცნობიერება? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ქონდეთ ესეთი შეგრძნება, თქვენ მატერიის გარეშე არსებობთ. აი, თქვენ სხეულს ვეღარ ეხებით, იმიტომ რომ თქვენ ის აღარ გჭირდებათ. ასეთი ცნობიერება, რომ წარმოვიდგინოთ, ჩვენ შევძლებთ თუ არა? უნდა დაუსვათ ჩვენ თავს კითხვა, გვინდა? მინდა ჯერე ეს? ვარ მე მზად, რომ ასეთ ცნობიერებაში ვიყო? ესე არ მოხდება, მეგობრებო, რომ შენ უცბად ღმერთი მოვიდეს და ბრახ თავში ჩაგარტყას და ეხლა შენ უნდა გაქრე და ისე იარსება. ანუ ეგრე არ არის რა. არის ესეთი მდგომარეობა, რომ ადამიანი თვითონ იწყებს თავის სხეულის გააზრებას, ჯერ გააზრებას, ჯერ სხეულიც კი არ გვაქვს გააზრებული რა, ჯერ სხეული უნდა გავიაზროთ, მერე ეს სხეული ისე მოვისიყვარულოთ და შევიყვაროთ, რომ ჩვენ ამ სხეულს ისე მოვეფეროთ და ისე დავტოვოთ, რომ ჩვენ ის აღარ გვჭირდებოდეს, ანუ ჩვენ ამ ცნობიერებამდე უნდა მივიდეთ ჯერ. მე აქ არ მაქვს ერთ დღეზე და ორ დღეზე, მეგობრებო, საუბარი, მე მაქვს აქ 1000 წლეულებზე საუბარი და იცოდეთ, სული უკვდავია და სულს ახსოვს ყველაფერი. რა გამოცდილებასაც გაივლის სული, ის გამოცდილება მეორე მოსვლაზე აღარ დასჭირდება. და ვისაც რეინკარნაციის არ სჭირდება, ის მაგარად ცუდ დღეშია, რო იცოდეთ რა. ეხლა რა ხდება, როდესაც შენი სული უკვე აი ახლა დღეს დაიწყებს იმის გააზრებას, რომ მე მინდა. ანუ გააზრებას რა, სურვილი გაუჩნდება იმზე, უკვე მოთხოვნილება გაუჩნდება იმზე, რომ მე მინდა გავიაზრო ის, რაც ქრისტემ თქვა. მე მინდა ვიყო ის, რაც ქრისტემ თქვა.
რაც ქრისტემ დამარიგა, ამ შემთხვევაში სული უკვე იწყებს მოქმედებას და რა მოქმედებას იცით? ჯერ თავის თავში გარკვევას. Რა არის ეს პროცესი? Ai წარმოიდგინე, უბრალოდ წარმოიდგინე, ხო, ოცნებები ხო ქონიათ, არა? Ai ოცნებების მსგავსად წარმოიდგინეთ უბრალოდ, რომ შენ აღარ გქონდეს სხეული, მაგრამ შეგრძნების დონეზე არსებობდე. Შეძლებს შენ საჭმლის გარეშე ცხოვრებას? Შეძლებს შენ წყლის გარეშე ცხოვრებას? Სხეულის გარეშე ცხოვრებას შეძლებს? Გინდა რომ შეძლო? Ai ეგ არის საკითხავი. Თუ შენ უკვე ამ მდგომარეობაში ხარ, რომ შენ სულს აღარ უნდა ეს მატერიალური და შენი სული უკვე იმ დონეზეა, რომ გადაინაცვლებს უკვე ზე კაცის მდგომარეობაში, ეს არის დემატერიალიზებული სხეულით არსებობა, ანუ არსით არსებობა, არა სხეულით არსებობა, არამედ მხოლოდ სულიერი მდგომარეობით არსებობა, რომელიც უკვე ფიზიკურში აღარ შემოდის. Აღარ სჭირდება მას ფიზიკურში შემოსვლა, ის არსებობს. Და როდესაც შენ უკვე აი ამ მდგომარეობით გახვალ შენ ამ ქვეყნიდან, ანუ დატოვებ შენს კაბას, ეს არ არის კაბა, აი კაბა არის ეს ხორცი. Როდესაც შენ ამ მდგომარეობით დატოვებ შენს კაბას, შემდეგ მოსვლაზე, ხო, შეიძლება საერთოდ აღარ დაგჭირდეს რეინკარნაცია, ანუ ინკარნე არა, კანი არის ხორცის შესხმა, კანი, ხო? Კანის შესხმა აღარ დაგჭირდება, შენ მხოლოდ დაგჭირდება არსებობა. Და ასეთები არსებობენ, მეგობრებო, რომ უხილავი სულები რო დადიან ანგელოზებს რო ვეძახით დემონებს, ისინი უხილავი დემონები, უხილავი არსებები რომ არიან. Ასე არსებობენ ასევე ბოროტების და ასევე კეთილი არსებების, ხომ, რომლებიც გეხმარებიან შენ, ანუ ანგელოზები. Აქედან გამომდინარე, მეგობრებო, თუ თქვენ გინდათ რომ ანგელოზის რანგში ახვიდეთ, ნუ ანგელოზი აღმატებული ადამიანია, კი? Ამიტომ ქრისტე გეუბნება რა, ხორციელათა შემხვდები შენ, თუ კი შენ მიაღწევ აი ამ მდგომარეობას შენში, შენს თავში, რომ დემატერიალიზდები, ანუ კი აღარ იქნები დამოკიდებული იმაზე, რომ აი ახლა დღეს მჭირდება მე საკვები, საკვების გარეშე, აი არსებობენ ადამიანები, მოიყვანო. Არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აღარ სჭირდებათ საკვები. Და მართლა არსებობენ ასეთი ადამიანები. Აი ვეფხისტყაოსანშიც ასეთი საინტერესო რაღაც არის, რომ მოშივდა ადამიანური ბუნებითო. Ესე იგი, ის დადიოდა რაღაც ერთი თვე, გავიდა ორი თვე და არ შივდებოდა მას ეს ადამიანური ბუნებით საკვები, არამედ ნუ რაღაცა დროის შემდეგ, 6 თვის შემდეგ ადამიანს კვლავ მოშივდა ადამიანური ბუნებით. Და მას, რა თქმა უნდა, მერე საკვები უნდა მიეღო თავისთვის, თავის არსში, რომ დაეკმაყოფილებინა მისი სანკარი, ხო? Ანუ თავისი მოთხოვნილება. Როდესაც თავის მოთხოვნილებას, აი ამ მოთხოვნილებებისგან განთავისუფლდებით, რაზეც ხშირად საუბრობ ლიკვიდი დოგმა. ლიკვიდი დოგმა ნიშნავს იმას, რომ შენ გადაამოწმო შენს თავში ყოველი სწავლება, რაც კი აქამდე დღემდე გასწავლეს, ხო? დაწყებული კაცობრიობის დაბადებიდან, ანუ რაც როცა შეიქმნა დაბადებიდან, ერთი წუთი მადროვე, ბიჭო, აქციის რა. დაწყებული ადამ და ევადან, დამთავრებული ეხლა ამ წუთამდე, რა არის მცდარი და რა არის მართებული. Ანუ თუ ჩვენ გვინდა ვისწავლოთ ქრისტეს ცნობიერება და შევიდეთ ქრისტეს ცნობიერებაში, ჩვენ უნდა გადავამოწმოთ ჩვენს ცნობიერებაში, გონებაში უნდა გადავამოწმოთ ვინ ვართ, რანი ვართ და რა არის საერთოდ ეს სამყარო, ხო, სამიყარი, რისი სამიყარი არსებობს. Ხო და აი ამ სამყაროს შემეცნებას რომ გავიგებთ ჩვენ, ჩვენს თავებში რომ გავარკვევთ და როდესაც ჩვენ მივხვდებით იმას და არა მტკივნეულად, არამედ უმტკივნეულოდ მოგვინდება ის, რომ ჩვენი სხეულისგან გამთავისუფლდეთ, ანუ მატერიისგან გამთავისუფლდეთ, აი ამ დროს უკვე იქნება ის განზომილება, რომელზეც საუბრობდა ქრისტე, მეგობრებო. ქრისტე საუბრობდა დემატერიალიზაციაზე. ქრისტე საუბრობდა საკუთარ თავში ჩასვლაზე. Თავი უპირველეს ყოვლისა უნდა ჩახვიდეს შენს თავში, გაარკვიო შენს გულში, შენს თავში, ეს გული და თავი ერთმანეთთან დაკავშირებულია ძალიან.
რომ რა ხდება, რა მინდა. Ჩვენ თუ 24 საათი ტელევიზორი გვაქვს ჩართული, ჩვენ ამას ვერ მოახერხებთ. Ვერ მოახერხებთ უბრალოდ, იმიტომ რომ 24 საათი სხვისი ლაპარაკის და ყვედობის მოსმენა ჩვენი თავიდან ჩვენ თავში ჩასვლისდან გვაშორებს. ანუ არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თავში ვიყოთ, ჩვენ თავში ვიფიქროთ. ადამიანებს ეშინიათ ესეთი რაღაცის რა, მარტო თავის სავთან დარჩენა. წარმოიდგინეთ, რამ ხელაშიში აქვთ. შენ სავთან მარტო რო დარჩე, ეგ გეშინოდეს. წარმოგიდგენია, რამ მდგომარეობაში ამ დროს სული, რომ გეშინოდეს შენ სავთან დარჩენა. ეხლა რას მიანიშნებს ეს, რომ შენ შავთან შენ თავთან მარტო დარჩენა გეშინე, ესე იგი შენ თავზე არის სიშავე. Sibnele, unde gagaro sibnele, sinatle shemoidan, rogor unde gagaro sibnele, ho, sinatle santebit, anto, shentausi sinatle, shens gonebashi anto sinatle, im sahitrom, shen ginda, ceșmaritebis dana, ho, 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 ceșmaritebis dana, tebis megobrebom, dana shenis ho, aris sibnele. Როდესაც შენ ჭეშმარიტებას შეიგრძნობ, ხომ? მთელი სხეული დაიწყებს ვიბრაციას, ჟუანტელი დაგაყრის. გეუბნები, ქრისტე ტყულა კი არ ამბობდა, რომ მხოლოდ ცრემლით განიკურნებითო. ცრემლით და მარხვით განიკურნებითო. მარხვა იმ მარხვაზე არ იყო საუბარი, ის ეხლა დღეს რაც არის კუჭის მარხვაზე. ეს სულიერი მდგომარეობის მარხვაზეა, მეგობრებო. მარხვაზე, რომელიც შენ უნდა ამოიძიო შენ თავში, გარკვიო სიკეთით, სიყვარულით, რატომ ტირის ადამიანი, ხო, ემოცია მოდის. ჟრუანტელი რატო აყრის, ხო, ადამიანს? ემოცია მოდის და იმიტომ. ეს ჭეშმარიტი ემოცია, რომელიც შენს თავში გამოყოფს სხვადასხვა რეაქციებს, ეს არის ჭეშმარიტება, მეგობრებო. როდესაც შენ განიწმინდები აი ამ პოზიციით, მდგომარეობით, რომ განწმენდ შენს გულს, შენს გონებას, შენს აზრებს, შენს ყოველ არს, რაც კი შენ გისწავლია, გადააკონტროლებ, არის თუ არა ეს მართალი. Არის თუ არა ის მართალი, რომ გეუბნებიან დღეში სამჯერ უნდა ჭამო. Არის მართალი? იქნება არ არის მართალი. იქნებ ჩემს ორგანიზმს საერთოდ არ უნდა კვება. Ან იქნებ ჩემს ორგანიზმს მხოლოდ ერთხელ უნდა დღეში კვება. დააკვირდით თქვენ თავს. გამოიცნეთ, გამოიძიეთ თქვენი თავი. ანუ იყავით თქვენი თავის ექიმი თავად. შენ თუ არ მოიდო. რატო დედიკო, არ ვილაპარაკო? დედო. გიშ უშლი თამაშს ხე. დედა იქ ილაპარაკო. იყავიდე? კაი. შენ თუ არ მოიდო მე განზომილებაში გადასვლა და განწმენდა შენ თავი, სხვა არავინ არ მოვა და არ იმუშავებს შენთვის. დედიკო, ხო გამიშვი გარეთ და ეხლა გავედი გარ და აგვილაპარაკე. ასე რომ მეგობრებო, მე ჩემი დაკვირვებით არ, ანუ შეიძლება მტკივნეული თემა იყოს ახლა თქვენთვის, რომ თქვი აი ეს მოსაზრება მოგაწოდეთ, რომ აი შეიძლება კიდევ 1000 წელი დაგჭირდეს და 2000 წელი იმისათვის, რომ ქრისტეს ცნობიერებას მივახსნათ. მაგრამ მარიამ ერთი წუთი სადაც მიდიო, იქ მომყვებიან, მე იქ გადიო. პატარები, პატარები. მაგრამ მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ მტკივნეულია თქვენთვის საკუთარი კაბის გამოცვლა. ანუ კაბის გამოცვლა არის სწორედ ის, რაც უკვე ვთქვი, გარდაცვალება. შენ გამოიცვლი შენს სულს, უბრალოდ ჩააცნო სხვა კაბას. ის კაბა ისევ თავიდან იწყებს სწავლას, სიარულის სწავლას, ლაპარაკის სწავლას, მოქმედების სწავლას, წერას, კითხვას და ასე შემდეგ და ეს კაბა, მეგობრებო, უკვე სხვანაირად განვითარდება სხვა სხეულში. ანუ მე ადრეც ვთქვი და კიდევ გეტყვით, რომ არსებობს 74 ეტაპი ადამიანის სულის განვითარებისა, რომ უმტკივნეულად უკვე დატოვოს თავისი სხეული. როდესაც იგი უმტკივნეულად ტოვებს თავის სხეულს, ხომ? 74 ჯერ მოსვლის შემდეგ იგი უკვე უმტკივნეულად ტოვებს თავის სხეულს, რადგან ის მე 74 მოსვლაზე, ხო? მან უკვე თავისი სხეული აღიდგინა. იგივენაირი დაიბადა, როგორც წინა ცხოვრებაში იყო. და მას უკვე ეს თვისება გამოსცადა, რომ არსებობს. დაუმტკიცა თავის, ან თავის არში დაამტკიცა, რომ ესეთი რაღაც შესაძლებელია. და შემდეგ იგი უმტკივნეულად ტოვებს სხეულს, გადის და ის უკვე სრულიად მთლიანად სამყაროში დადის, სადაც უნდა და იქ როგორც უნდა
ისე მოღვაწეობს რა, სულიერად მოღვაწეობს. Ასე რომ ქრისტე კი არც ასულა ჩვენგან, ქრისტე აქ არის დღესაც და ქრისტე უკვე ჩვენ შეიძლება დაგვენახოს თუ ჩვენ მზად ვართ მაგისთვის, ანუ როგორ აკეთებს იცი ქრისტე კი არ ძალადობს ადამიანზე, თუ შენ მზად ხარ. Შენ შეიძლება თავი გეგონოს რომ მზად ვარ ქრისტე, შენ რატომ არ ვენახები, მაგრამ იმან უფრო კარგად იცის შენ ხარ თუ არა მზად. Შეიძლება მე ერთხელ გამომცადე ჩემი თავი, მე ხომ მგონია რომ მზად ვარ, აი ქრისტეს ნახავ და ქრისტეს რომ დავინახო, ახლა მინდა რომ ნახო, მაგრამ აი ამ დროს როცა ამ ფიქრებში ვარ, უცბად ბუზმა გაიფრინა თუ რაღაცამ, რა ვიცი, ტარაკანა იყო თუ რაც იყო. არა, ტარაკანები არ დაფრინავენ, ხოჭო იყო თუ რაღაც იყო. გაზაფხული იყო თუ ზაფხული, აღარც მახსოვს ეგ ზუსტად. ბუნებაში ვიყავი და აი ამ ხოჭოს თუ რაღაცის გაფრენამ ისე შემაშინა უცბად რომ. აი მე ვხდი რა მაგ დროს, მე რო ეხლა ქრისტე დავინახოთქო, ხო? მე რო ეხლა ქრისტე დავინახო, შეიძლება გული გამხეთქონა. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ შეიძლება გგონია რომ ბევრი რაღაცა უკვე შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია. ეს უბრალოდ სურვილები არის, რისი მიღწევაც გვინდა. მაგალითად ჩვენი თავის გაზრდა იმას ნიშნავს, ჩვენ თავს გავზრდით იმაში, რომ შენ უკვე სურვილი გაგიჩნდა, შენ იღვაწო იმ სურვილის მიღწევაში. აი მაგალითად ზოგი, აი გადავიტანოთ ძალიან მარტივ მაგალითზე რა, ადამიანს უნდა გახდომა, ის იწყებს საკობის მოკლებას, ხო? აი ესეთი რაღაცა. აუ ბავშვებო, რატომ იშლით ხელს დედიკო? თქვენი ოთახი არა გაქვთ? ითამაშეთ იქ რა. ხო, და ადამიანს უნდა ქრისტეს ნახვა, ის უკვე იღწვის იმისაკენ, აი როგორც ახლა შევადაროთ დიეტას, ხო? აი ხორციელი შევადაროთ, აი სულიერი ზრდას. ის უკვე იწყებს სულის გასუფთავებას. და სულის გასუფთავება ხდება იქამდე, სანამ არ მიახსენს სასურველ ეტაპს, ხო? ანუ სანამ არ მიახსენს სასურველ კილოგრამებს, მანამდე შენ არ ჭამე, არ იკვებები იმ საკვებით, რაც თქვათ, გაგასუქებს კვლავ. ასევე სულის განვითარებაში შენ აღარ სწოდავ, ანუ მარხულობ იქამდე მიღწევ, საუკუნოდ დაუსრულებლად მარხულობ უკვე, თუ კი შენ მიღწევა გინდა ქრისტეს ცნობიერებაში გადასვლისთვის, რა. ბავშვებო, ბედიკო, გაობრაზდები ახლა, ჩუმად იყავით რა. ლილი დოგმა ახალი წელი დადგა. ახალი ერა დადგა მეგობრებო, და ეს ახალი ერა ახლა ზოგიერთ შეიძლება გაუცრუდა იმედი, რომ აი ეგონა რომ ბოლო ჟამია თქო რომ ვამბობ, ხო? ზოგიერთს გონია რომ აი ეხლა მოხდება, ეხლა უკვე ჩვენ განვიცდით ამ ბოლო ჟამს. ჰეი, არავინ არ იცის, რას ისწრაფით განვითარდება მოვლენები. 1000 წელი ვითარცა ერთი დღე. ბავშვებო, აქ ვარ. ოღონდ ჩუმად იყავი, დედიკო, აქ ხალხი უსმენს და მერე უშლით ხელს რა. ხო და 1000 წელი ვითარცა ერთი დღე, შეიძლება ეს 1000 წელი მართლაც ვითარცა ერთ დღეში ჩაედიოს. ან პირიქით, ერთი დღე 1000 წელზე გადაიჭიმოს. ეს მხოლოდ დამოკიდებულია იმაზე, ჩვენ რა ტემპით და რას ისწრაფით განვითარდებით. ბოლო ჟამს დრო დაჩქარდებაო, ხო? მამის ნებითო, ამბობს ქრისტე. ამიტომ რაც უფრო ხშირად ვისაუბრებთ ქრისტეს ცნობიერებაზე, რაც უფრო ბევრი ადამიანი დაიწყოს ქრისტეს ცნობიერებაზე საუბარს, მით უფრო მალე ავალთ ქრისტეს ცნობიერებამდე. მაგრამ რაც უფრო შეგვაფერხებენ რომ შენ ქრისტეს ეძრები, მით უფრო ვერ ავალთ, მეგობრებო. და ამიტომ დედიკო, რა გჭირ ჩილო? ეხლა უნდა გავწყვიტო, თორე ისევ იქცევ ყურადღებას უკვე ერთმანეთს დავუ. კაი, სხვა დროს გავაგრძელოთ, მეგობრებო, გემში დაყოფით.